დაკავშირებით მინდათ კითხოთ, შეიძლება დაიტესტოს პოპულარობა თქვენი გუნდის, მაგალითად საგარეჯო უფრო ცნობილია ეს კანდიდატები, თამარ ხიდაშელი და პატრიოტთა ალიანსის არის ირმა ინაშვილი. მე მისი ერთი ინტერვიუ წავიკითხე, სადაც ამბობს, რომ მისი კონკურენტი არის არა ოცნების, არამედ რესპუბლიკური პარტიის წევრი და თუ ბიძინა ივანიშვილი მხარს დაუჭერს, გაუხარდება. თქვენ ასეა საქმე, რომ შესაძლოა ირმა ინაშვილს უჭერდეთ მხარს? რა თქმა უნდა, ესე არ არის. რა თქმა უნდა, ხიდაშელი გახლავთ კოალიციის კანდიდატი და არა რესპუბლიკური პარტიის, თუმცა რესპუბლიკური პარტიის წევრია და ამაში ცუდი არაფერი არა. მეც მომდის ხმები, რომ არის სპეკულაციები მსგავსი, რომ თითქოს მე მხარს უჭერ ირმა ინაშვილს და არა ხიდაშელს. რა თქმა უნდა, ეს არაფერი კავშირში არ არის სინამდვილესთან. მე მხარს უჭერ და თუ შეიძლება თქვენი ტელევიზიითაც კი მიმართავ საგარეჯოებს, რომ რა თქმა უნდა მხარი დაუჭირონ ხიდაშელს, რომელიც არის ჩემი ჩამოყალიბებული პარტიის წევრი და მისგან წამოყენებული კანდიდატი. რესპუბლიკური პარტიაც არის კოალიციის წევრი და ძალიან გამოცდილი პარტია, მაგრამ ეს არის კოალიციის კანდიდატი და რა თქმა უნდა მხარს უჭერ ხიდაშელს. ინაშვილთან მე შენახვედრი ვარ ოდესღაც, როგორც ინტერვიუ მაქვს.